ქართული ოცნების მხარდამჭერ მედეა ვასაძეს ბათუმის აქციაზე გაკეთებული განცხადებები დაუფასდა მას გუშინ შუახევის ერთ-ერთ რესტორანში ქართული ოცნების ბათუმის შტაბის წევრებმა სუფრა გაუშალეს. შეგახსენებთ, რომ იურისტმა ვასაძემ ბათუმის ტრიბუნიდან კვირას ქალპატიმრებს ქართული ოცნების მხარდაჭერის სანაცვლოდ საპატიმროებიდან გათავისუფლება დაჰკვირდა. ქვეყანაში, როდესაც ბოლოს დღეა გამოცხადებული, რესტორანში რო. არა, ჩვენ რესტორანში არა ვართ, ჩვენ თავი შევიყარეთ იმიტომ, რომ აღნიშნეთ აგვისტოს 2008 წელს აგვისტოში დაღუპული მებრძოლების, საქართველოს მოქალაქეების ვაჟკაცობის შესანდობად. ხო, მაგრამ მღეროდით. არა, არ მღეროდით, იქ ძალიან ბევრი ხალხია და სწორედ იმიტომ, რომ სიმღერა დაიწყო იმ სუფრამ, იმიტომ ავდექით და დავიშალეთ. შესანდობარის გამო. კი, ბატონო, შესანდობარის გამო. და კიდე ვინ იყო ქართული? სულ.